Sexualuri orientația da genderul identoba, adamianibs adreul asakși uqalibdebat. LGBTQ mșoblebs, sakutari șuilebis miqebaq șirad uchirt. Dam xardacheris natslat, mat gamuszorebas, shetslas, zaladobrivi metodebit stiloben. Amitomas șuilebis sexualur orientațias malaven, ojaxis tsevrebtan tsqveten kavshirs, an ojaxi viçqebs sakutari șuilis arsebobas. Informațiis naklebobis da matvis utsnob mdgomareobashi aghmochenis gamo შობლები ხშირად უშობენ გაუაზრებელ შეცდომას და დისტანცირდებიან საკუთარი შვილებისგან. ჰომოფობიურ საზოგადოებაში LGBTQ ადამიანები ყოველდღიურად უარყოფის, ძალადობის, დაცინვის და სხვადასხვაგვარი ჩაგვრის მსხვერპლები ხდებიან. ცხოვრების მანძილზე არსებული ბარიერების პარალელურად განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს სახლი, სადაც ყველაფრის მიუხედავად უყვართ და ელოდებიან. Სწორედ ამიტომ, თანასწორობის მოძრაობა LGBTQ ადამიანების მშობლებს სთავაზობს სივრცეს, სადაც საშუალება ექნებათ საკუთარი გამოცდილება ერთმანეთს გაუზიარონ. Ადამიანები საკუთარ იდენტობას არ ირჩევენ, მშობლებს კი აქვთ არჩევანი საკუთარი შვილებისთვის უკეთესი მშობლები იყვნენ.